მთავრობა დღეს საგადასახადო კოდექსში ცვლილებების პროექტს განიხილავს, რომელიც საქართველოში საგადასახადო რეფორმის ესტონური მოდელის დანერგვას გულისხმობს. როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დასაწყისში განაცხადა, კანონ პროექტის პაკეტზე დღეს მინისტრთა კაბინეტი იმსჯელებს, რის შემდეგაც ის განსახილველად პარლამენტში გადაიგზავნება. დღეს ჩვენ გამოგვაქვს საგადასახადო კოდექსში ცვლილებები, კანონ პროექტების პაკეტი, რომელიც იქნება განხილული მინისტრთა კაბინეტის სხდომაზე, ხოლო შემდეგ იქნება გადაგზავნილი პარლამენტში, რათა უკვე საპარლამენტო ფორმატში გაგრძელდეს განხილვა. ჩვენ მაქსიმალურად ვართ დაინტერესებული, რომ დროის მინიმალურ მონაკვეთში მოხდეს ამ კანონპროექტის განხილვა და მიღება.